Talgamidis, ai Gulidan, Chavida Dabla. Klient Herhemlitunde, Hosses Mosroboga, Ketabulik. Davida, Ertida, Ori. Tedo at Yezevit, Ukur Makurabels, Darkma, Dabla. Erti, Ori, Sami. წარმოვიდგინეთ თითქოს შენ მაცივრიდან დიდი ტორტი ამოიღე, ხო? როგორ უნდა მოიხორო მაცივრის კარი? აი. აი თითქოს დასვითაა დიდი და მძიმე წერტილი. დაიღალე? ო მაგრა ის კოსტიუმი გამოგაჩვენეთ მაგრამ. ეს ერთი ის მანამდე იყო. ჩახსნილია, ხო? სხვადასხვა ფორმა, სხვადასხვა დიზაინი. ამას უნდა მუცელი. ამას უნდა მუცლის მოძრაობა, აი იგი. ანუ აუცილებელია რომ მუცელი ჩანდეს, ხო? რაიმე. ელენი ციკოს ძალიან კარგად. მე რადგან არ გამომდის იმდენად კარგად, თან პირდაპირ ეთერია, ცოტა მეშინია. ამიტომ მინდა და ცოტა დაფარული კოსტიუმი. მაგრამ, ნუ, მუცლის ეკვათა. არაო.